თავიდან მე უნდა ითქვას, რომ 60-ის ძველი აღთქმისეული გაგება ქრისტეს განკაცებამდე და თანამედროვე ახალი აღთქმისეული გაგება განსხვავდება. რა არის 60 ძველი აღთქმისეული თვალსაზრისით? ეს არის გონიერი არსების, ანუ ადამიანის ღმერთთან ყოფობა, ადამიანის, რომელიც არის ხატი და მსგავსი ღვთისა, რომელშიც ღმერთის სუნთქვა და რომელიც არის განღმრთობილი, ღმერთთან არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ უკვე საღვთო ისტორიიდან ვიცით, ეს იყო დაცემადი მდგომარეობა, ანუ შესაძლებლობა არსებობდა 60-ში ადამიანის, ანუ გონიერი არსების დაცემისა. იმიტომ რომ მართალია ადამი უცოდველია, მაგრამ მან არ იცის რა არის ცოდვა. მართალია ადამიანი წმინდა, ადამი წმინდა, მაგრამ მან არ იცის რა არის უწმინდურობა. მართალია ადამი განხრთობილი, ანუ ღმერთთან არის, მაგრამ რა თქმა უნდა დინამიური პროცესია. განხრთობილობა, ადამის განხრთობილობა, სტატიკური მოცემულობა კი არ არის როგორც ადამიანისა დღესაც. განხრთობილობაში იგულისხმება დინამიური პროცესი. რატომ? იმიტომ რომ ადამიანი ქმნილება არაფრიდან შეიქმნა, ღმერთი უსასრულობა. ამიტომ განხრთობილობა ნიშნავს დინამიკას და არა სტატიკას. სტატიკა რა იქნებოდა? სტატიკა იქნებოდა ის, რომ ადამიანი განხრთობილობაში გაჩერდა. როგორ უნდა გაჩერდა რა? უკვე ღმერთი ხომ არა ხარ, ხომ ზერთის მსგავსი ხარ. ღმერთი ხარ მადლით ცხონებული ადამიანი, მაგრამ ეს დინამიური პროცესია. და ასევე იყო 60-ში. ანუ ადამი განხრთობილია, მაგრამ ან არ იცის რა არის უღმერთობა. ანუ მას გამოცდილება არ აქვს, მაგრამ მას აქვს ყველაფერი სიკეთე და თავისუფლება და ის სიკეთე, რომელიც მას აქვს, დაუმსახურებლად მოცემული თავისთავად ხადია. იმიტომ რომ შექმნეს, ცოლიც შეუქმნეს, რომ მარტო არ ყოფილიყო და ესე იგი ღვთის დარითვისებებით აღჭურვეს, მათ შორის ნეტარებით, ბედნიერებით, სრული ყველანაირი სიკეთით, ანუ განხრთობილია, მაგას ნიშნავს ღვთის დარითვისებები, თავისუფლება, ყველაფერი ეს მოცემული აქვს და მას ეს მდგომარეობა მოცემული აქვს. თავისი არჩევანითაც უნდა განემტკიცებინა, მისი არჩევანიც უნდა ყოფილიყო, ის უნდა გამყარებულიყო ამ მდგომარეობაში თავისუფალი გადაწყვეტილებით. და აი აქ სწორედ მოხდა ის, რაც მოხდა. და ადამი დაეცა. ანუ 60 იყო ის მდგომარეობა, სადაც შესაძლებლობა არსებობდა დაცემის. ხოლო სასუფეველი, ან ზოგ შემთხვევაში 60 და სასუფეველი ახალ აღთქმაში სინონიმებია. აი პავლემოციკულოცა საუბრობს 60 სახსენებს, მაგრამ ეგ სასუფეველი გულისხმება. იმიტომ რომ 60 ძველი აღთქმისეული 60-ის ასოციაციას იწვევს. ხოლო არსობრივად ეს ერთ და იგივეა, იმიტომ რომ ახალი აღთქმის პერიოდში ჩვენთვის თუ ცხონდით, აღარ არსებობს იმგვარი 60, სადაც დაცემა შესაძლებელი იქნებოდა. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ როგორც პავლე მოციქული ამბობს, თანამუშაკნი ხდებით ქრისტესი და ის ღვთისწყალობით მოცემული სიკეთენი, რასაც ჩვენ ღმერთთან ურთიერთობაში ვიღებთ, გვეძლევა ერთის ხრუ დაუმსახურებლად ღვთის დიდი მოწყალებით. მაგრამ მეორეს ხრივ ჩვენ თანამუშაკობთ, თანამშრომლობთ ღმერთთან. ჩვენ ვებრძვით ჩვენს დაცემულ უკეთურ ნებას, ვებრძვით ამასოფლის სულს, ვებრძვით დემონურ ძალებს. ანუ ქრისტეს მხარეზე ვიბრძვით და ქრისტესთან ერთად ვწმენდთ საკუთარ დაზიანებულ დაცემულ ბუნებას. ვკურნავთ მას. რა თქმა უნდა, ჩვენი როლი ძალიან მინიმალურია, მთავარი ღმერთია, თუმცა ჩემ შესაძლებლობას მაქსიმალურად დებ. გახსოვთ ტალანტების იგავი,
რამდენი ტალანტიც მოგეცა, უფალი ითხოვს შესაბამის შრომას. ეს არის ვალდებულება. თუ ის ტალანტი დამარხე, ეს დიდი შეცდომაა და დიდი ცოდვა ღვთის წინაშე.